ხალხის ძალის ორივე საკანონმდებლო ინიციატივის განხილვას პარლამენტის საკომიტეტო ფორმატში ხუთშაბათიდან იწყებს, თუმცა ამ საკითხზე პოლიტიკურ სპექტრში ურთიერთბრალდებები ამ დრომდე არ წყდება. საპარლამენტო ოპოზიცია ხალხის ძალის მიერ მომზადებულ არცერთ კანონპროექტს მხარს არ უჭერს და ორივე დოკუმენტს რუსულს უწოდებს. მათი შეფასებით, ქართული ოცნებიდან გამიჩნეული დეპუტატები მართულ გუნდთან ერთად საქართველოს ევროპულ პერსპექტივას მიზან მიმართულად აზიანებენ. ოპონენტების ბრალდებებს არც ხალხის ძალაში და არც ქართულ ოცნებაში არ იზიარებენ. უკვე ცნობილია, რომ მართველი გუნდი პირველი მოსმენით ორივე კანონპროექტს მხარს დაუჭერს და ის შემდეგაც ორივე დოკუმენტი დასმენისთვის ვენეციის კომისიაში გადაიგზავნება. ხალხის ძალის მიერ უცხოური გავლენის გამჭოლობის საკითხზე მომზადებული ორი კანონპროექტიდან პარლამენტი ერთ-ერთს ვენეციის დასკვნის საფუძველზე ივნისის ბოლომდე დაამტკიცებს. ეს ჩანს მიხვდნენ ქართულ ოცნებაში, რომ ასეთი არადეკვატურობა მაინც არ შეიძლება და ამიტომ ვენეციის კომისიაში გაგზავნა. მე მგონი გარკვეულწილად უკან დახევა იყო იმ გაგებით, რომ თავისთავად შანსი მისცეს სახე შეენარჩუნებინათ. პრობლემა იმაში არა მარტო კანონში, არამედ იმაში, როგორ იცავენ ამ კანონს. კანონის განმარტებები და არგუმენტაცია შთაბეჭდილება ტოვებს, რომ აი უყურეს 2018 წლის უჟეტის არხებს და იქიდან გადმოწერეს და თარგმნეს ქართულად. სიტყვა-სიტყვა ემთხვევა, ფრაზების კი ემთხვევა ზოგ შემთხვევაში. ამიტომ ბუნებრივია, რომ შეიძლება განსაზღვროს ზუსტად იგივე მიზანით, როგორც რუსეთში იყო გაკეთებული, იგივე მიზნისთვისაც არის ეს კანონი მიღებული, ანუ არასამთავრობო ორგანიზაციების კონტროლისთვის. დღეს არსებული კანონმდებლობით ხელისუფლებას აქვს ყველა რესურსი ხედავდეს და ხედავს კიდეც. რამდენი, ვისგან, ვის ჩაერიცხა, განსაკუთრებით როცა საერთაშორისო გადმორიცხვებში არის საუბარი. ტყუილის გავრცელება იმასთან დაკავშირებით, რომ ამერიკული ფარა და ის ნაჯღაბნი, რაც ქართული ოცნება ორმა მეორედ დააინიცირა, არის ერთი და იგივე, ეს არის უბრალოდ ტყუილი. კიდევ ერთხელ გიმეორებთ, როგორც არ არსებობს ორი პოლიტიკური ძალა, ქართული ოცნება და ხალხის ძალა, ისე არ არსებობს ორი კანონპროექტი. ეს არის ერთი მიზანი, ერთი კონკრეტული ბოროტი განზრახვით. საქართველოს ევროპული ინტეგრაცია იქნეს შეფერხებული, დასრულებული. სპეკულაციები სამწუხაროდ საქართველოსში რადიკალ ოპოზიციიდან არ დასრულდება, იმიტომ რომ მათთვის მნიშვნელობა არ აქვს და ამბობენ კიდევაც ამას, რომ ეხა ჩვენ რომელ კანონს მივიღებ, მათთვის მნიშვნელოვანი არის, რომ აქ ყველაფერს რუსული უძახონ და რაღაცა არეულობა შემოიტანონ, მაგრამ მნიშვნელოვანი არის ის, რომ ჩვენ ეს ორივე კანონპროექტი უნდა გავიტანონ პირველი მოსმენით, ამას ნახავს საზოგადოება როგორც ამერიკაში, ასევე საქართველოში და ჩვენი მიზანი არის სწორედ ეს, რომ ორივე კანონპროექტი გაიგზავნოს ვენეციის კომისიაში და ამის შემდგომ მსგავსებაზე და განსხვავებაზე ვისაუბროთ. ამ კანონპროექტმა თავისი საქმე ნაწილობრივ უკვე გააკეთა და რეალურად ლუსტრაცია მოახდინა იმ ადამიანების, ვისაც ეშინია ამ გამჭვირვალობის, ფინანსური გამჭვირვალობის, ისევე როგორც ნაკურთხი წყლის. თუ ვინმე ამბობს, რომ ეს არის რუსული კანონპროექტი, ის უბრალოდ ცრუობს. არსებობენ გარკვეული ადამიანები, სამწუხაროდ გუშინ მივიღეთ ამის შესახებ ინფორმაცია, რომლებიც აჯერებენ სხვადასხვა ორგანიზაციის წარმომადგენლებს, რომ მათ შეუწყდება დაფინანსება. ისინი დარჩებიან ხელფასების გარეშე. ცალსახა, გარანტირებულად შემიძლია თქვა, ცალსახა პროვოკაცია და ტყუილია. იმიტომ რომ როდესაც ყველა დარწმუნდება ბოლოში და ამ ნარატივიდან, ამ პიარული თავხედობიდან, ამ პიარული აფეთქებიდან, რასაც ესენი ცდილობენ, გამოვა ყველა და დარჩება შავი თეთრზე დაწერილი მხოლოდ გამჭვირვალობის მიზანი, არც ერთი ბენეფიციარი ამით არ და ვერ დაზარალდება. ამის სულ გარანტიას ვიძლევთ.